მომავალი წლის ბოლოს საქართველოში ბავშვთა პირველი ხოსპისის გახსნა იგეგმება. დაწესებულებაში ქრონიკული და უკურნებელი სენით დაავადებულ ბავშვებს პალიატიურ მზრუნველობას გაუწევენ. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს ფონდმა ღია საზოგადოება საქართველომ, არასამთავრობო ორგანიზაცია ბავშვთა ხოსპისმა და სამედიცინო კორპორაცია ევექსმა თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. საქველმოქმედო პროექტის განხორციელებაში პირველი მნიშვნელოვანი შენატანი საქართველოს პრეზიდენტმაც შეიტანა. ბავშვთა ხოსპისი სამი ძირითადი მიმართულებით იმუშავებს. ესენია 24 საათიანი მომსახურების გაწევა ერთდროულად 10 ბავშვისთვის. მეორე მიმართულება ესაა დღის ცენტრი, სადაც დედები და ბავშვები დილიდან საღამომდე იქნებიან და შინზრუნვის სამსახური, რომელიც ბავშვებს ბინაზე მოემსახურება. ეს ხოსპისი მოემსახურება საკმაოდ ბევრ ბავშვს. 10 ბავშვი ან 12 მუდმივად იქნება ეს 24 საათიანი მომსახურებით. გარდა ამისა, იქნება შინზრუნვა ბავშვებისათვის და აგრეთვე დღის ცენტრი იმ ბავშვებისთვის, რომელსაც მშობლები მოიყვანენ დილას და საღამომდე იქ გაატარებენ დროს. არსებობს გარკვეული მეთოდოლოგია და კრიტერიუმები ბავშვთა შერჩევისა. ეს სამწუხაროდ ძიმე დაავადებულ ბავშვებს ეხება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ბავშვთა პირველი ხოსპისი საქართველოს. ძალიან მადლობა ევექსის კონტრაქტ საზოგადოება საქართველოს და ყველა იმ ადამიანს, რომელმაც მიიღო მონაწილეობა პროექტის განხორციელებაში, როდესაც საქართველოს პრეზიდენტის გახდა ცნობილი პროექტის შესახებ, ბუნებრივად პრეზიდენტმა მიიღო გადაწყვეტილება პროექტის ნაწილის დაფინანსებასთან დაკავშირებით და ჩვენ ბუნებრივად მომავალშიც გავავრცელებთ თანამშრომლობას. პროექტში ინვესტიცია არის დაახლოებით 600,000 ლარი, რომელიც ერთობლივად, რომელსაც ერთობლივად ახორციელებენ სამეცნიერო კორპორაცია ევექსი, ფიზიკური პირი ძირითადად ჩვენი თანამშრომლები და საქართველოს პრეზიდენტი, რისთვისაც მართლა ძალიან დიდი მადლობა მინდა მათ გადაუხადო. მე იმედი მაქვს, რომ პროექტის შენებლობა უკვე ძალიან მალე დაიწყება, საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს ახლა. კატეგორიები გახლავთ: პირველი, სიცოცხლისთვის საშიში დაავადებები, რომელთა მკურნალობა არსებობს, მაგრამ შეიძლება უეფექტო გამოდგეს, მაგრამ მაგალითად ლეიკემია, რომლის მკურნალობა არსებობს, მაგრამ ზოგ შემთხვევებში შეიძლება ჩავარდეს. მეორე, ეს გახლავთ გენეტიკური და თანდაყოლილი დაავადებები. მესამე, გახლავთ პროგრესირებადი დაავადებები, რომელთა შეიძლება დასჭირდეთ პერიოდები ინტენსიური თერაპიის, რომ მათი სიცოცხლე შევინარჩუნოთ, და მეოთხე, შეუქცევადი არაპროგრესული დაავადებები, მაგალითად როგორიცაა ძიმე ბავშვთა ცერებრული დამბლა. ბავშვთა ხოსპისი დიღომში აშენდება. მშენებლობა მიმდინარე წლის ივლისში დაიწყება.